მოგესალმებით, დღეს განვიხილავთ ქალურ არქეტიპებს ზღაპრებში და შევეხებით მეოთხე სიუჟეტს, რომელსაც ჰქვია ქალის მზაკვრობა. ეს არის უძველესი სიუჟეტი, რომელიც სავსე არის დრამატიზმით. მთავარი გმირი აღმოჩნდება ქალური ინტრიგების ცენტრში, რომლის შედეგადაც ის კარგავს ოჯახურ ბედნიერებას. განსაკუთრებით მკვეთრად ეს არქეტიპული სიუჟეტი წარმოჩენილია ისეთ ზღაპრებში, როგორიც არის და ალიონუშკა, ძმა ივანუშკა, თეთრი გედი, მოთმინების ქვა, ასევე ზღაპარში მეფე სალტანზე, ასევე ამ სიუჟეტს შევხვდებით მითში ამურზე და ფსიქიაზე. ქალურ მზაკრობას გმირისადმი ავლენენ უცხო ჯადოქრებიც და მისი ალალი დებიც, რომლებიც საოცარი შურით არიან შეპყრობილი საკუთარი დის მიმართ. მოცემული არქეტიპული სიუჟეტის კომპოზიცია ასეთია. პირველი, გმირი მოიპოვებს ბედნიერებას, ანუ თავისი შეყვარებულის თუ ქმრის სახით და იღებს შესაძლებლობას, რომ გარკვეული დროით დატკბეს ამ ბედის საჩუქრით, მაგრამ ამავე დროს ის ვერ ხვდება, რომ ქმნის საოცარი შური საფუძველს ამით. მეორე კომპოზიცია. გმირის შეყვარებული ან მისი ქმარი მიდის მისგან და ტოვებს მას დროებით რაღაც საქმეების გამო მარტოს. და ეს საშუალებას აძლევს უკვე ესე იგი ქალების ასე ვთქვათ მზაკრობას, რომ პირდაპირ ქსოვონ ინტრიგები მის წინააღმდეგ და ეს არის უკვე მესამე სიუჟეტი, ეს არის ფაქტიურად გამოცდა, რომელსაც ის გადის გმირი. და შემდეგ არის გმირის გადარჩენა, მეოთხე ნაწილი და სამართლიანობის აღდგენა. სიუჟეტის დასაწყისში, როგორც მოგახსენეთ, გმირი იღებს საჩუქარს, საოცარ საჩუქარს ცხოვრებისგან, ეს არის მისი, ასე ვთქვათ, მეუღლე და მოსიყვარულე ქმრისაგან ის იღებს კიდე სოციალურ სტატუსს, ასევე ძალიან ბედნიერი ცხოვრების შესაძლებლობას, მაგრამ შემდგომში ქმარი მიდის სასახლიდან, იწყება უკვე ინტრიგები მის ირგვლივ, აი ქალის მზაკრობის შედეგად. ყველა ქალი ვერ უძლებს თავის მეტოქის ბედნიერებას, მაშინაც კი თუ ეს მეტოქე ალალი და არის და ესე იგი რაღა უნდა ვთქვათ ვიღაც უცხო პატივმოყვარე ჯადოქარზე, როდესაც საკუთარმა ოჯახის წევრებმა შეიძლება დიდი დაუნდობლობა და შური გამოავლინონ საკუთარი დის მიმართ. ამ სიუჟეტის უძველესი საფუძველი წარმოდგენილი არის მითში ფსიქეასა და ამურზე, სადაც ესე იგი ფსიქეა გაივლის ყველა გამოცდას და ამ გამოცდების ჩაბარების შემდეგ ის მოიპოვებს უკვდავებას, შემდეგ ბადებს შვილს, რომელიც მოკვდავი შვილია, ეს იმიტომ ხდება, რომ მან დაარღვია ქმრისთვის მიცემული სიტყვა, ახალშობილს დაარქვა სახელად ბედნიერება, თუ ვერსიებით ტკბობა, სიამოვნება. ფსიქეა სიმბოლოა სულისა, რომელიც უკვდავებას მოიპოვებს, ამური კი სიმბოლო არის სიყვარულისა და ამ სულის, უკვდავი სულისა და სიყვარულის კავშირით იბადება მოკვდავი ბედნიერება. შურიანი დების შესახებ მინდა გითხრათ, რომ უამრავი, ასე ვთქვათ, გმირის ბედნიერება გაანადგურეს მათ. რა არის დაშიფრული ზღაპარში ამ არქეტიპულ სიუჟეტში და ვინ არიან ეს დები, რას განასახიერებენ? დები ფაქტიურად სიმბოლო არის ინტრიგისა, ცდუნებისა და ფაქტიურად ესეთი საოცარი მანიპულაციისა, რასაც ისინი აწარმოებენ გმირის მიმართ, რომელიც არის საკმაოდ სუსტი სოციალურად, ის არის გამოუცდელი, გულუბრყვილო, მიამიტი გოგონა,
არ არის ჩახედული ბევრ ცხოვრებისეულ სიტუაციებში ბუნებრივია და აი ამ манипуляციების მსხვერპლი ხდება იმ ადამიანებისგან, რომლისგანაც ამას არ ელის, იმიტომ რომ ესენი მისი ოჯახის წევრები არიან. დებიც კარგად იჭერენ, ასე ვთქვათ, მის აი ამ სისუსტეებს და მის ჩრდილოვან მხარეებს და მაქსიმალურად იყენებენ ამ სისუსტეებს თავისი ინტრიგების განსახორციელებლად და ისინი მის ნაცვლად სამწუხაროდ ცდილობენ, რომ განაგონ მისი ბედი და განსაზღვრონ თუ რა უნდა აკეთოს მან და რა არა და ასე ვთქვათ, მის ცხოვრებას თავად განაგებენ. დედები, დები, მეგობრები, ეგრეთ წოდებული კეთილის მყოფელები ყველაფერს აკეთებენ, რათა განხეთქილება შეიტანონ შეყვარებულებს შორის. და ამიტომაც მოაქვთ რაღაცა უტყუარი საბუთები იმასთან დაკავშირებით, რომ მისი ქმარი თუ შეყვარებული რაღაც მონსტრია, რო არის მოღალატე, გაიძვერა და გმირი შუაზე იხლიჩება, მან არ იცის რა პოზიცია დაიკავოს, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს უახლოესი ადამიანები ასეთ თითქოს და უტყუარ საბუთებს აძლევენ და მას უჭირს გაარკვიოს ვინ არის მტყანი და ვინ არის მართალი, ანუ ეს სიბრძნე მას არ აქვს, ხო, ტყუილისა და მართლის გარჩევისა და რეალურად აღმოჩნდება იმ მდგომარეობაში, რომელიც არის ხაფანგი მისთვის. ფსიქიას შემთხვევაში ქალების ტყუილს ამტკიცებს ის, რომ ფსიქია ნაკლებად არის ინფორმირებული მისი, ასე ვთქვათ, შეყვარებულის შესახებ. ანუ სრულყოფილი ინფორმაციის დეფიციტი რადგან არსებობს, ანუ აქ აქვთ უკვე იმათ შესაძლებლობა, რომ ეს ძალიან კარგად გამოიყენონ თავისი მიზნებისათვის. ესე იგი, ისინი ფაქტიურად თესავენ მასში ეჭვს და მას უჩნდება განცდა, რომ შიში რომ არ უნდა რომ იყოს მოტყუებული და სწორედ ეს ასევე ხაფანგს წარმოადგენს, რომ ეს შიში უჩნდება, რომ არ მოტყუდეს. და ეს დეზინფორმაციის ფაქტიურად გავლენის ქვეშ არის და აი ამ მტყუილების გაკვეთილს გადის ისა და მერე ესე იგი მის წინაშე დგას ამოცანა, რომ უნდა გაერკვეს სინამდვილეში მას შეუძლია გადაამოწმოს თავისი, ასე ვთქვათ, თავისი გრძნობებით, სიყვარულით არის მისი გული სავსე თუ არის იქ ადგილი რაღაც სხვა აზრებისთვისაც და გრძნობებისთვისაც და მეორე მხრივ მას შეუძლია რომ გადაამოწმოს ხომ სხვა ადამიანების. და ამ ცხოვრებისეულ სიუჟეტში ქალი გადის შემოწმებას თუ რამდენად ბრძენია ის აი ამ ინფორმაციებთან მიმართებაში და რამდენად გონივრულად შეუძლია რომ თავი გაართვას ესეთ სირთულეებს და თუ ის ხაფანგში აღმოჩნდა, მას ძალიან ძლიერი გრძნობები დაჯაბნავენ და მაგალითად ისეთი როგორც არის განგაში, ის რომ აი მოტყუებულად აღმოჩენის შიში გაუჩნდება, იმედგაცრუება, უნდობლობა თავისი შეყვარებულისა თუ ქმრის მიმართ, წყენა, გაბრაზება, ძალიან დიდი გულის წყვეტა და გულის ტკივილი. და მხოლოდ მისი ნებელობა და საღი აზრი დაეხმარება, რომ აი ამ ხაფანგს თავი დააღწიოს, მაგრამ არც ერთ ზღაპარში არ ხდება ის, რომ გმირი ამ ხაფანგს თავს დააღწევს. ანუ მან უნდა გაიაროს ეს მდგომარეობა, ვერ აირიდებს თავს აი ამ განსაცდელს, რადგანაც ეს აუცილებელი მდგენელია იმისათვის, რომ მან გაიაროს ეს დიდი გამოცდილება და ერთგვარი ინიციაცია, რაც მას კიდევ უფრო გაზრდილს გამოიყვანს აი ამ მდგომარეობიდან, რომ ისწავლოს ადამიანების ბუნებაში ღრმად გარკვევა და მათი თავისებურებები იცოდეს. კიდევ ერთი ხაფანგი ამ სიუჟეტისა არის ერთგვაროვნების ხაფანგი, ასე ქვია. მასში მოხვედრილი ქალი სვავს კითხვას, რომ აი ვის უნდა ვენდო? ანუ იგულისხმება, რომ სიმართლე შეიძლება იყოს ერთ მხარეს, ხო? აი ქმარს ენდოს თუ ამ თავისი ოჯახის წევრებს, რომლებსაც თითქოს ეს უტყუარი საბუთები მოაქვს.
ანუ მის წარმოდგენაში ვიღაცა ერთი არის მართალი და ეს რა თქმა უნდა ართულებს, ასე ვთქვათ, მერე შეფასების უნარიანობას, სწორი შეფასების შესაძლებლობას და რა თქმა უნდა მან უნდა გააცნობიეროს ის, რომ იდეალური სრულყოფილება ნაკლებად არის ვინმესთან და შეიძლება ერთი მხარეც ტყუოდეს და მეორეც, ხო? და შეიძლება ცალსახად რომ ერთი იყოს, ვთქვათ, სრულყოფილად მართალი, ანუ მისი ოჯახის წევრები და რა თქმა უნდა მან უნდა გადაამოწმოს ეს მდგომარეობა და უნდა ესე იგი ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ დაძლიოს ეს სირთულეები, რომელშიც აღმოჩნდება. მაგრამ ინფორმაციები, რომელსაც მას აწვდიან, იმის სულში ეჭვს თესავს. ეს იწვევს იმას, რომ მისი დამოკიდებულება ისეთივე ვეღარ იქნება თავის შეყვარებულთან. ის თქოს რაღაცა გარკვეული განხეთქილება შემოაქვს მაინც ამ გავლენებს, რასაც ისინი ახორციელებენ თავის დაზე. მაგრამ სწორედ აი აქ იწყება, ასე ვთქვათ, მისი გამოცდა და პიროვნული ზრდის შესაძლებლობა. მოწიფული ქალი იცავს თავის სულს, აუცილებლად უნდა იზრუნოს თავის თავზე, თავის გრძნობებზე, თავის სიყვარულზე და არ უნდა მისცეს უფლება გადაუმოწმებელ ინფორმაციებს, რომ მოახდინონ მისი სულიერი ნგრევა. როგორც არ უნდა იყოს მისი წყარო, ყველაფერი არაერთგვაროვანია. ამ ზღაპრულ სიუჟეტში დევს ასევე გაფრთხილება დედისთვის, დებისთვის და ამ ახლო მეგობრებისთვის, რომლებსაც ვთქვათ, არა შურისა და მზაკრობის გამო სურთ ამ ყველაფრის განხორციელება, არამედ წარმოვიდგინოთ, რომ მათ გაიგეს რეალურად უტყუარი კომპრომატები, სარწმუნო კომპრომატები და სურთ, რომ თავისიანს შეატყობინონ ეს ყველაფერი. მაგრამ საკითხი ასე დგება, რომ კონკრეტულად როგორ უნდა გააკეთონ მათ ეს. პირდაპირ განაცხადონ, რადგან იციან ეს აბსოლუტურად უტყუარი ფაქტების შესახებ, თუ უნდა გათვალონ გარკვეული რისკები და საფრთხეები, რომელიც ამ სიმართლის განცხადებას თან ახლავს. და ესე იგი აი ამ ერთგვაროვნების ხაფანგში რომ არ აღმოიჩინონ თავისი თავი. თითქოს ისინი სიმართლეს ემსახურებიან, მაგრამ აღმოაჩინეს რაღაცა ეს მოღალატეობა მეორე მხარისა, მაგრამ ეს რეალურად მხოლოდ სერიოზული ცხოვრებისეული დრამის დასაწყისად შეიძლება მივიჩნიოთ. ფსიქიას დები მასზე სიყვარულიც გამო კი არ ჭორავენ ამურს, არამედ შურის გამო, რომელიც მათ დაეუფლათ, რადგან ყველაფერი საუკეთესო ფსიქიას ერგო მათი გაგებით და განა ეს სამართლიანია, ამბობენ ისინი და რატომ ფსიქიას ყველაფერი და ჩვენ არაფერი, მაშინ როდესაც მათ თავი მიაჩნიათ მასზე უფრო უკეთესად და თვლიან, რომ ისინი იმსახურებენ სიკეთეს უფრო მეტად ვიდრე მათი და აი ეს შავი შური იმოსება სამართლიანობის, ასე ვთქვათ, სამოსში და რეალურად ესეც ხაფანგი არის. ფსიქიას რა თქმა უნდა არ წაურთმევია ასე ვთქვათ, შეყვარებული არც ერთი თავის დებისთვის და ესეც ბედნიერება არ მიუთვისებია მათი, თუმცა გამოცდების ჩაბარება მაინც უწევს ამ მიმართულებით და დებიც გადიან გაკვეთილს. ახლობელი ადამიანის ბედნიერების გამოცდით. იმიტომ რომ ხშირად არის, რომ აი ამ ბედნიერებას ვერ უძლებენ ადამიანები და იწყებენ შედარებას, ხო, თავისი ცხოვრების სხვის ცხოვრებასთან და თითქოს რაღაც ლოგიკური დასკვნა გამოაქვთ, რომ ეს ასე არ უნდა იყოს, ეს არ არის სამართლიანი. და რეალურად კი აი ეს შედარება არის სწორედ პრობლემატური მოვლენა და ეს შედარება გახლავთ ხაფანგი. ანუ არსებობს შედარების ხაფანგი, რომელშიც ისინი გაეხოვიან.
მაგრამ უნდა აღინიშნოს ისიც, რომ შური, რომელიც მათ ამოძრავებთ, რეალურად მოწყვლადად აქცევს მათ და ეს შური მათაც ანადგურებს, ძალიანად ამარცხებს მათ, იმიტომ რომ გაიგებენ რა ფსიქიას ტრაგედიას, ისინი გადაწყვეტენ, რომ ღმერთის ცოლები გახდნენ და მოკლედ მირბიან ამ საკუთარი აღსასრულისაკენ. და ზღაპრული შიფრი ძალიან მარტივია. შური ადამიანებს მოწყვლადად აქცევს, შლის მის სულსა და პიროვნებას მთლიანად. მაგრამ როგორ უნდა დაიცვან თავი ამისგან, ამის შესახებ დევს პასუხი არა აქვთ. და პატარა და კი უფროს დებს ექვემდებარება, ესე იგი პატრიარქალურ სამყაროში ასეა, ესე იგი ის მიყვება აი ამ ცხოვრების ნაკადს და აი ამ ხედრ ცხოვრებისას იღებს. და უნდა შეეროდეს მას, რომ ის ასეთი დები ასე ბზაკრულად უკეთებენ და რასაც მიმართავენ უარყოფით ქმედებებს მისი მისამართით, საბოლოო ჯამში ეს მას მაინც შეეწევა და თავის განვითარების ახალ უფრო მაღალ საფეხურზე აიყვანს და ესე გამოდის, რომ ამ პრობლემების შექმნით რეალურად სულიერი თვალსაზრისით და ისედაც ისინი გარკვეულ სამსახურს ისე უწევენ მას, რომ წარმოდგენაც არ აქვთ ამის შესახებ. იმიტომ რომ აი ამ ახალი ხარისხისა და მაღალი საფეხურის მოპოვება უკავშირდება აი ამ ტანჯვებისა და შეზღუდვების გზით მოპოვებულ ცოდნასა და სიბრძნეს. და გმირი განისწავლება სწორედ აი ამ სირთულეების სადმი თავის გართმევით და ესე იგი მისი აზროვნებაც, მისი გრძნობათა სამყარო და სულიერი ძალებით, ასე ვთქვათ, უფრო გამტკიცდება. და ის მიდის უფრო სწორი გადაწყვეტილებებისაკენ, სიცხადისაკენ და რეალურად ხდება მისი დაბადება მოწიფულობაში. ანუ მოწიფულ ადამიანად ყალიბდება. სახლი, რომლის დატოვებასაც მას სთხოვენ, უკვე ვეღარ იცავს მას და ფაქტიურად მას უწევს, რომ დაიცვას თავი 4 დონეზე. პირველი ეს არის ფიზიკური დონე, სადაც საჭიროა რომ იზრუნოს მან თავის ჯანმრთელობის შენარჩუნებაზე, სიცოცხლეზე, ემოციურ დონეზე უნდა დაიცვას ასევე თავის თავი. ეს ნიშნავს, რომ ეს დესტრუქციული განცდები ნაკლებად უნდა დაეუფლოს და ესე იგი სიცოცხლე ენერგია რომ არ დაკარგოს და არ დაიცალოს ამისგან. მენტალურ დონეზე უნდა ისწავლოს საკუთარი თავის დაცვა, რაც გულისხმობს იმას, რომ ეს დესტრუქციული აზრები არ დაუშვას, რომ გათვალოს რა შეიძლება მოუტანოს ამ დესტრუქციულმა აზრებმა მას და აი რა შედეგებამდე შეიძლება მიიყვანოს, ესენი უნდა გააცნობიეროს. ასევე მეოთხე სულიერ დონეზე უნდა დაიცვას ასევე საკუთარი თავი, რაც გულისხმობს საკუთარ სულზე ზრუნვასა და აი ფასეულობათა და ღირებულებათა სისტემის დაცვა უნდა შეძლოს. ზღაპრის გმირი მაწვილი ქალია, გამოუცდელია, მის თავდაცუნარიანობა არ არის მდგრადი და სტაბილური, მას აკლია ცხოვრებისეული გამოცდილება, სულიერი სიმწიფე და დამოუკიდებლად ვერ ახერხებს ამ თავის დაცვას, ამიტომ მისი მანიპულირება ძალიან მარტივია და იოლია სხვებისთვის და აქ არის დაშიფრული ქალური გაკვეთილი, რომ შეხვდება შენიღბულ ბოროტებას და ბოროტების ბუნება უნდა შეიცნოს. მის არ შეუძლია ეს მისი მომწიფებლობის გამო, მაგრამ მოუწევს, რომ გაიაროს ყველა დესტრუქციული ზეგავლენა, რომ გამოიმუშაოს საკუთარი იმუნიტეტი და ამიერიდან თავად შეძლოს უზრუნველყოფა საკუთარი თავის დაცვისა 4-ვე დონეზე. ქალს შეუძლია ამის გაკეთება, რადგანაც გაიარა ეს მინდობის ხაფანგი, როცა ინდობოდა სხვებს. თუ ადამიანში ბევრი სიკეთეა, ის სხვებში სიკეთეს ხედავს, თუ ადამიანში არის ბოროტება, ის უფრო ნაკლოვანებაზე და სტომილებებზე აკეთებს აქცენტს და ეს პროექციული და ძალიან ესეთი პრიმიტიული ხედვა არის. ადამიანები უნდა ვთქვათ, რომ არ არიან ერთმანეთის ანარეკლნი,
ყველა ადამიანი ერთმანეთისაგან განსხვავებულია და მხოლოდ განსაკუთრებულ დონეზე პიროვნული სიმწიფისა ხდება შესაძლებელი, რომ ადამიანმა სხვა დაფარული, სხვა ადამიანის ბუნება შეიცნოს, მისი ნამდვილი მოტივებს მიხვდეს და მის ჩანაფიქრებს მიუხდეს. და ამაში ფსიქოლოგიური ტესტები ვერ გვეხმარება, მხოლოდ სულიერი პიროვნული სიმწიფე განაპირობებს ამის უნარიანობას და საჭიროა რომ თავი დააღწიოს ადამიანმა მინდობის ხაფანგისაგან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია არ გაბოროტდეს ადამიანებზე. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი ამ არქეტიპული სიუჟეტისა მდგომარეობს იმაში, რომ გმირი აღმოჩნდება წყალში, ანუ წყალს უკავშირდება და ეს ერთგვარი ნათლობა ხდება თითქოს მისი. წყალი ეს არის უნივერსალური სიმბოლო სისუფთავისა, ნაყოფიერებისა, სიცოცხლის წყაროსი, ქალური სიმბოლო აქვს, ცნობების, ესე იგი ამავე დროს ეს არის ქვეცნობიერის და ირაციონალურობის სიმბოლო, რაც ქალურ ძალას უკავშირდება. წყალთან ურთიერთობა იწვევს იმას, რომ გმირის განახლება ხდება და ის სხვა ხარისხში აყავს მას. თავიდან იბადება თითქოს. აი ეს შეხება ბოროტებასთან, ქალურ მზაკრობასთან, ღალატთან ზრდის ქალს და ის ვითარდება და უფრო მაღალ საფეხურზე ადის, როგორც წეგან მოგახსენეთ და თავარია რომ არ მოხვდეს მსხვერპლის ხაფანგში და არ გაბოროტდეს სამყაროზე და აი ამ დესტრუქციამ, ასე ვთქვათ, არ იმძლავროს მასში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გმირმა გაიაზროს ის ცხოვრებისეული გაკვეთილები, რომელსაც ის გადის.